ფარმაცევტული კომპანია GM Pharma 25 წლის იუბილეს მნიშვნელოვანი სიახლეებით აღნიშნავს. სამხრეთ კავკასიის ლიდერი კომპანია სტუდენტების განათლებაზე ხელმისაწვდომობის ზრდას და დასაქმების არეალის გაფართოებას განაგრძობს და სწორედ აი ამ ინიციატივის ფარგლებში GM Pharma-მ საქართველოს უნივერსიტეტთან და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტთან თანამშრომლობის მემორანდუმები გააფორმა. კონკრეტულად რას მოიცავს ეს პარტნიორობები და რა სარგებელს მოუტანს ის უნივერსიტეტების სტუდენტებს, ამის შესახებ დეტალებს სიუჟეტიდან გიყვებით. ფარმაცევტული მედიკამენტების შექმნა და წარმოება მაღალტექნოლოგიური, კომპლექსური და ინოვაციებით დატვირთული პროცესია. ყველა საფეხური დეტალურად კონტროლდება, შეცდომის დაშვება არ შეიძლება. ქართულ ბაზარზე სწორედ ასეთი 25 წლიანი გამოცდილების კომპანია არსებობს, რომელიც საერთაშორისო სტანდარტებთან სრულად შესაბამისობაშია და ყველა აუცილებელ ნაციონალურ თუ საერთაშორისო სერტიფიკატსა და ნებართვას ფლობს. იქნება ეს GMP თუ ISO სერტიფიკატები. ამ მიმართულებით გეგმაც ამბიციურია. EU GMP სერტიფიკატის მიღება, რომელიც არა მხოლოდ კომპანიის ზრდა განვითარებისთვის, არამედ საქართველოს ფარმაცევტული ინდუსტრიის ევოლუციისთვისაც მნიშვნელოვანი იქნება. ეს GM Pharma სამხრეთ კავკასიაში ყველაზე დიდი ფარმაცევტული საწარმო, სადაც უახლესი ტექნოლოგიების საშუალებით ხორციელდება მედიკამენტების მყარი ფორმების წარმოების სრული ციკლი, ნედლეულის მოძიებიდან საბოლოო პროდუქტის გამოშვებამდე. და რა თქმა უნდა, რომ მაღალი სტანდარტებით წარმოებული მედიკამენტები კვალიფიციური კადრების გარეშე ვერ შეიქმნება. კომპანია 25 წლიანი არსებობის ფარგლებში მუდმივად ზრუნავს როგორც თავისი თანამშრომლების პროფესიულ ზრდა-განვითარებაზე, ასევე პრიორიტეტულია ახალგაზრდა თაობებისთვის კარიერული წინსვლისთვის ხელსაყრელი გარემოს შექმნა. სწორედ ამ მიმართულების გასაძლიერებლად GM Pharma-მ თანამშრომლობის მემორანდუმი საქართველოს უნივერსიტეტთან და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტთან გააფორმა. GM Pharma-ს სჭირდება პროფესიული და მოტივირებული თანამშრომლები უშუალოდ საწარმოო სფეროში, ხარისხის მართვაში, ფარმაცევტულ ტექნოლოგიებში და ინჟინერინგში, მიკრობიოლოგიურ და ქიმიურ ანალიზებში. შესაბამისად, კომპანია დაინტერესებულია, რომ მომავალ ფარმაცევტებს, ქიმიკოსებს, ბიოლოგებს, ინჟინრებს, ელექტრონული ინჟინერიის სპეციალისტებს შესთავაზოს კვალიფიკაციის ამაღლება და სასწავლო პრაქტიკული ტრენინგები ისეთ მიმართულებებში, როგორიც არის წამლის შექმნის პროცესი ლაბორატორიიდან საწარმომდე, უშუალოდ წარმოების პროცესში სტუდენტებს საშუალება ექნებათ უშუალოდ დაესწრონ პრაქტიკულ ყოველდღიურ საქმიანობას საწარმოში, დაესწრონ და მონაწილეობა მიიღონ თვითონ კომპანიაში მიმდინარე მრავალ სხვადასხვა ღონისძიებაში, ეს იქნება ტრენინგი თუ სხვა კვალიფიკაციის ასამაღლებელი კურსი, შეიძინონ ისეთი პრაქტიკული უნარჩვევები, რაც დაეხმარებათ მათ თვითონ მათი კარიერის უკეთესად დაგეგმვაში, ასევე პროფესიული უნარების განვითარებაში. გარდა ამისა, ამ მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ იმედი გვაქვს, რომ შევძლებთ ერთობლივი ისეთი პროექტების განხორციელებას, რომლებიც ორმხრივ საჭიროებაზე იქნება მორგებული, რაც თავისთავად სტუდენტებისთვისაც იქნება სარგებელი, რომ მათ პრაქტიკულ გამოცდილებას შეიძინონ ამა თუ იმ მიმართულებით, ხოლო მეორე მხრივ კომპანიისათვის იქნება ის სარგებელი, რომ მისთვის გაიზრდება პროფესიული და კვლევა-განვითარების კადრების რესურსი. სტუდენტებისთვის კვალიფიკაციური განათლების მიღება, პროფესიული ცნობიერების ამაღლება, პრაქტიკული უნარჩვევების განვითარება და ინოვაციების გაცნობა. ესაა ყველა ის უპირატესობა, რომელსაც საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტები GM Pharma-სთან პარტნიორობის ფარგლებში მიიღებენ. ძალიან სასიამოვნოა, რომ დღეს გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი საქართველოს უნივერსიტეტსა და GM Pharma-ს შორის. GM Pharma არის უდიდესი უმსხვილესი ფარმაცევტული კომპანია საქართველოში, ხოლო საქართველოს უნივერსიტეტი არის ერთ-ერთი უდიდესი კვლევითი უნივერსიტეტი საქართველოში. ზოგადად კვლევებზე დაკვეთა უნდა ხდებოდეს ინდუსტრიებიდან და ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, რაც იქნება GM Pharma-სა და საქართველოს უნივერსიტეტს შორის თანამშრომლობა. ძალიან ბევრ სტუდენტს საშუალება მიეცემა, რომ გაიაროს პრაქტიკები არა მხოლოდ ფარმაციის და ქიმიის სტუდენტებს, არამედ ასევე ელექტრონული ინჟინერიის, ბიოლოგიის და სხვა სტუდენტებისთვის იქნება ღია GM Pharma-ს შესაძლებლობები. GM Pharma-ს განათლების ხელშეწყობის პროექტები საკმაოდ ვრცელია. კომპანიამ თანამშრომლობის მემორანდუმი საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტთანაც გააფორმა. ორივე თანამშრომლობის ფარგლებში ფარმაცევტული კომპანია იმედოვნებს, რომ საწარმოს ოპერირების, კვლევა-განვითარების ლაბორატორიის ფარმაცევტებსა და ქიმიკოსებს, ტექნიკურ და საინჟინრო განყოფილებების მექანიკოსებს, ინჟინრებს, ელექტრიკოსებსა და ელექტრონიკის სპეციალისტებს, გათბობა-ვენტილაცია კონდიცირების სპეციალისტებს მოიძიებს და დაასაქმებს. რაც ყველაზე მთავარია, თანამშრომლობა ხანგრძლივი და მრავლისმომცველია, შედეგად ამ გზით უამრავ სტუდენტს ახალი შანსი და დასაქმების არეალი გაეხსნებათ. გავაფორმეთ ხელშეკრულება საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტსა და GM Pharma-ს შორის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია როგორც სტუდენტებისთვის, ასევე თვითონ ფარმაცევტული კომპანიისთვის, სტუდენტებისთვის. მემორანდუმის ფარგლებში თეორიულ ცოდნასთან ერთად, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია პრაქტიკული კომპონენტის განხორციელება, რომელსაც GM Pharma გვთავაზობს თავის დიდ საწარმოში სტუდენტების იქ პრაქტიკული კომპონენტის გავლას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, განათლება, მეცნიერება და ინდუსტრია ერთად არის ის ინოვაცია და ის ახალი ტექნოლოგიები, რომელიც აუცილებლად უნდა განვითარდეს და ტექნიკური უნივერსიტეტი მზად არის, რომ ახალი სამეცნიერო კვლევები განახორციელოს GM Pharma-სთან ერთად და მივიღოთ ახალი ტექნოლოგიური პროდუქტი. წელს GM Pharma უწყვეტი განვითარებისა და მომხმარებელზე ზრუნვის 25 წლის იუბილეს აღნიშნავს. დაფუძნების დღიდან კომპანიის მისია და ფასეულობები უცვლელია. მეცნიერულ მიდგომებზე და ინდუსტრიის საუკეთესო პრაქტიკაზე დაყრდნობით ხარისხისა და პროექტების მუდმივი სრულყოფა და ისეთი მედიკამენტების წარმოება მიწოდება, რომელიც პაციენტების ცხოვრების ხარისხს გააუმჯობესებს და მათ სიცოცხლეს გაახანგრძლივებს. უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ 25 საიუბილეო წელი GM Pharma-მ მნიშვნელოვანი სიახლით დაიწყო. კომპანიამ წარმატებით გაიარა სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოს მორიგი ინსპექცია და უკვე მეორედ მიენიჭა საქართველოს ნაციონალური კარგი საწარმოო პრაქტიკის სტანდარტთან შესაბამისობის სერტიფიკატი.